Jim Stargis masterclass a bit Philish, it's noble American Marisorma, scenarist Madakino, producer Madras Theatris Adakinos University, Chi student Abstis masterclass each other. Workshop is Artesorso student Urukino Festival, Amiranis Parlepsimo, Toromnis, Juris Taus Domaret at Starki Gushinair Chies. Jim Stargis, Philish Suka Meore de Zvia, Inno producer is masterclass theme dress, Kinos Darmo Ebaigo. Mani saubra როგორც პროექტის განვითარებაზე, ასევე თქვა პროდუქციის უფლებაზე, ისაუბრა მონტაჟზე, ისაუბრა მსახიობებზე. Არის ძალიან ცნობილი პროდიუსერი, მას აქვს ნამუშევარი ისეთ დიდ რეჟისორთან, როგორიც არის ჯიმ ჯარმუში. Რეჟისორ ჯიმ ჯარმუშთან მისი ურთიერთობა მცირე ბიუჯეტიანი ფილმის 60-ზე უცნაურის წარმოებით დაიწყო. Ფილმმა კანის კინოფესტივალის ჯილდო დაიმსახურა. Მას შემდეგ ჯიმ სტარკი ჯარმუშის არაერთი ფილმის პროდიუსერი გახდა. I didn't go to film school. I was trained as a lawyer. Როგორც თავად ამბობს პროფესიით იურისტმა სტარკმა, ჯიმ ჯარმუში შემთხვევით გაიცნო. შემთხვევითი ნაცნობობა კი მალე წარმატებულ საქმიან ურთიერთობაში გადაიზარდა. მათი ერთობლივი ნამუშევრებია ყავა და სიგარეტი, ღამე დედამიწაზე, იდუმალი მატარებელი. საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალია და იმედი მაქვს ჩემი რჩევები ქართულ რეჟისორებს მომავალში გამოვარდება. რაც ეხება ფესტივალს, დარწმუნებული ვარ, ბევრ საინტერესო ფილმს ნახავ. Jim Stark, რომელსაც 25-წლიანი კარიერის განმავლობაში 20-ზე მეტი ფილმის შექმნაში აქვს მონაწილეობა მიღებული, თბილისს რამდენიმე დღეში დატოვებს.